მოშორვება საყვარლისა მას შეჰქმდა მისად ღაზოდ. ცრემსა ვითა მარგალიტსა სწვიმს ვარდისა დასანაზოდ. რა გათენდა შეეკაზმა მისთა მჭრეთთა სალამაზოდ. ცხენსა შეჯდა გაემართა დარბაზს მივა სადარბაზოდ. დარბაზს ეჯიბი შეგზანო მართ მისგან შენარონია. შესწავლა გკადრებ მეფეო მე ესე გამიგონია. ყოველი პირი მისცა თქვენ ხრმლითა დაგიმონია. აც თუ ჯობს ესე ამბავი ცნან რაცა გარემონია. მე წავიდე მოვიარო ვილაშქრო და ვინაპირო. თინათინის ხელმწიფობა მტერთა თქვენთა გულსა ვგმირო. მორჩენ მხრთა გავახარო ურჩი ყოვლი ავატირო. ძღვენნი კადრნე ზედაზედა არსალამი დავაძირო. მეფესა ეთქვა ამისი დიადი მადრელობა. ებძანა ლომო არაქჭი შენ ომთა გარდუხდელობა. აც მაგაშენსა თათვრისა გავსო შენვე ექოლობა. წამაგრა მომხვდეს რა გაუქნა თუ შორისა გრძელობა. ყმა შევიდა თაყვანისცა მადლი რამე მოახსენა. ხელმწიფე ოქება ჩემი რადიკადრეთ მიკვირს თქვენა. აც ნუ თუმცა სიშორისა ღმერთმან ბლელი გამითენა. პირი თქვენი მხიარული მხიარულსა კვლავ მიჩვენა. მეფე ყელსა მოეკიდა გარდაკოცნა ვითა შვილი. სხვა მათებრი არ ყოფილა არ გამზდელი არ გაზრდილი. ყმა ადგა და წამოვიდა მას დღე მათი ჩანს გაყრილი. როსთან მისთვის აატირა გონიერი გული ბილი. გამოემართა ავთანი მოყმენ ხნე ლაღად მავალი. 20 დღე იარა ღამესა დღეს ზედა წახტო მრავალი. იგი ალხინი სოფლისა იგია ნივთი დავალი. არ მისლიდების თინათინ მისი მასთვის განსწავალი. რა მივიდა სიხარული შიგან გახდა სამეფოსა. მოიგებნეს დიდებულნი ძღვენსა ზღუნდეს ეფოსა. იგი პირზე არ მოსცები სიარულსა სასწრაფოსა. მიხვდეს ყოფნი მას წინაშე სიხარულსა სადაფოსა. ქალაქი ქონდა მაგარი საზაროდ სანაპიროსა. გარე კლდე იყო გიამბობს ზღუდესა უქიტკიროსა. ყმამან მუნდაყო სამი დღე ამოსასანა დიროსა. გაზრდილი მისი შერმანდი დაისვა ვაზიროსა. ესე ამონა შერმანდი ზემოცასახელდებული. თანა შეზრდილი ერთგული დამისთვის თავდადებული. მან არ იცოდა აქამდის მის ყმისაც ცეცხლდებული. აც გაუცხადა სიტყვები მის მზისა იმედებული.